ინაუგურაციის დეტალებთან დაკავშირებით ამ წუთებში საგარეო საქმეთა სამინისტროში განცხადება კეთდება. პირდაპირ ეთერში ვთავთ მინისტრის მოადგილეს ხათუნა თოთლაძეს. ინაუგურაციის დეტალებზე განცხადება გაკეთდება. ხათუნა თოთლაძე უკვე ტრიბუნასთან იმყოფება. ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ ამ განცხადებას. მოგესალმებით. საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის ინაუგურაციის ცერემონიალში მონაწილეობას მიიღებს მსოფლიოს 55-მდე ქვეყნის 150-მდე წარმომადგენელი. საქართველოს ეწვევიან მაღალი რანგის სტუმრები 20-ზე მეტი ქვეყნიდან და 16 საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელი. დასაწყისშივე მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ გახლავთ საბოლოო მონაცემები, რადგან ჯერ კიდევ მიმდინარეობს ინფორმაციის გაცვლა მეგობარ სახელმწიფოებთან. დღევანდელი მონაცემებით ინაუგურაციის ცერემონიალს დაესწრება სომხეთის რესპუბლიკის პრეზიდენტი, საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი, ასევე საფრანგეთის ყოფილი თავდაცვის მინისტრი და სოციალურ საქმეთა ყოფილი მინისტრი, თურქეთის რესპუბლიკის ვიცე-პრეზიდენტი, აზერბაიჯანის რესპუბლიკის სპიკერი, სერბეთის ეროვნული ასამბლეის სპიკერი, ჩეხეთის რესპუბლიკის სენატის პრეზიდენტი, ლიტუანიის სეიმის სპიკერი, პოლონეთის სენატის მარშალი და პრეზიდენტის კანცელარიის ხელმძღვანელი, მოლდოვას ვიცე-პრემიერ-მინისტრი, თურქმენეთის ვაჭრობისა და საგარეო ეკონომიკური ურთიერთობების მინისტრი, გაერთიანებული არაბეთის საამიროების კლიმატის ცვლილების და გარემოს მინისტრი, ბელარუსის რესპუბლიკის ეროვნული ასამბლეის საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე, ისრაელის კნესეტის ვიცე-სპიკერი და საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე, სუამის გენერალური მდივანი, უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, ყირგიზეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, ამერიკიდან ჩვენ სტუმრად გვეყოლება USAID-ის წარმომადგენელი და ასევე წმინდა სახტრის საგანგებო ემისარი. საქართველოს მადლობას უხდის ჩვენს მეგობრებს და პარტნიორებს საქართველოს სტუმრობისათვის, საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის ინაუგურაციაზე საკმაოდ მაღალი წარმომადგენლობა მიუთითებს საქართველოს მნიშვნელოვან როლზე საერთაშორისო თანამეგობრობაში და გამოხატავს მზაობას, რომ მომავალშიც აქტიურად ვითანამშრომლოთ ურთიერთობების შემდგომი გაღრმავებისათვის. ინაუგურაციის ღონისძიების ფარგლებში საქართველოს ჩამოსული მაღალი რანგის სტუმრები საქართველოს ვიზიტის ფარგლებში გამართავენ ორმხრივ შეხვედრებს, როგორც საქართველოს პრეზიდენტთან, ასევე აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირ ჩართვა საგარეო საქმეთა სამინისტროდან ხათუნა თოთლაძემ 17 დეკემბერს მოწვეული სტუმრების შესახებ ვისაუბრა. ინაუგურაციიდან